სიახლე სოციალური მეწარმეობით დაინტერესებულებისთვის. განვაახლეთ პირველი საინფორმაციო პლატფორმა საქართველოში სოციალური მეწარმეობის შესახებ sejorgia.org, ვებგვერდი საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ ევროკავშირისა და პური მსოფლიოსთვის მხარდაჭერით განახლდა. ის ერთ სივრცეში აერთიანებს სოციალური მეწარმეობის სფეროში მიმდინარე სიახლეებს, შესაძლებლობებს, სასწავლო და აკადემიურ მასალებს. Ეს არის პირველი პლატფორმა საქართველოში, რომელიც თავს უყრის სასწავლო რესურსებსა და მასალებს სოციალურ მეწარმეობაზე. ვებგვერდზე თავმოყრილია ინფორმაცია სოციალური მეწარმეობის კონცეფციის შესახებ, ადგილობრივი და საერთაშორისო სასწავლო პროგრამებისა და კურსების შესახებ მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში, სტიპენდიებთან წვდომისა თუ საერთაშორისო კონფერენციებზე მონაწილეობის შესახებ. ვებგვერდზე ასევე განთავსებულია სამეცნიერო ლიტერატურა ქართულ და ინგლისურ ენებზე, საინტერესო ბმულები და სხვა მნიშვნელოვანი მასალები. ვებგვერდზე შეძლებთ ერთ სივრცეში იხილოთ ბლოგები და კვლევები, მუდმივად განახლებადი ინფორმაცია სფეროში მიმდინარე სიახლეებზე, ინფორმაცია ჩვენ საქმიანობაზე, სოციალურ შედეგებსა და მრავალწლიან გამოცდილებაზე, ჩვენი და ჩვენი პარტნიორების შესაძლებლობებზე, მათ შორის ინფორმაცია ფინანსური და ტექნიკური მხარდაჭერის მექანიზმებზე, ბიზნესთა შორის პარტნიორობასა და გამოფენებზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სხვა შესაძლებლობებზე. დაინტერესდით სოციალური მეწარმეობის საკითხებით? ჩანიშნეთ კონსულტაცია ჩვენი გუნდის წევრებთან და გაიზიარეთ ცოდნა სფეროს პროფესიონალებისგან. გაიგეთ მეტი ვებგვერდის შესაძლებლობებზე მისამართზე sejorgia.org. ყველაფერი სოციალური მეწარმეობის შესახებ ერთ სივრცეში.